მოვიწვიოთ. თეონა ბერიძე საკრებულოს წევრი და სულხან დევაძე საკრებულოს აპარატის თანამშრომელი. მოგძანდით, მოგესალმებით სტუდიაში. ნამდვილად საინტერესო იქნება ლუკა ასათიანის პორტრეტი. ჩვენ სადა გვწანდეთ? მოკლედ დიდი საკრებულო. აი შეგიძლიათ აქ დავწანდეთ. დიდი ქართველი მოღვაწის ლუკა ასათიანის ქალაქისთავად აღკვეცის დღეა. ამ თემასთან დაკავშირებით საკრებულოში ვიცი რომ დიდი გეგმები გაქვთ. გეგმები არა და უკვე ჩასატარებელი ჩავატარეთ. მინდა გითხრათ, დღეს მოგეხსენებათ არის 25 იანვარი, მაგრამ უპირველეს ყოვლისა მე მადლობას გადაგიხდით სტუდიაში მოწვევისათვის. იმისათვის რომ ამ თემას დაუთმეთ ასეთი ყურადღება და თქვენი დიდად პატივცემული ეთერის მეშვეობით მოსახლეობას აქვს საშუალება წირი, მაგრამ მაინც ინფორმაციის მიღებისა დღევანდელი დღის თაობაზე. 25 იანვარი გახლავთ ლუკა ასათიანის ქალაქისთავად არჩევის დღე. სწორედ ამასთან დაკავშირებით ქალაქ ბათუმის საკრებულოს აპარატმა და კონკრეტულად პრესამ სახურმა, მე არ მომერიდება და დავასახელებ, ვიცი თავმდაბალი ადამიანია, მაგრამ მაინც უნდა დავასახელო ლელა ნემსაძის იდეა გახლავთ ეს, რომელსაც აქტიურად აუბა მხარი თელმა აპარატმა და სრულიად საკრებულო და დღეს უკვე შედგა ეს დღე. ლუკა ასათიანის პორტრეტი მოკლედ როგორც თავის დროზე იყო ჩაფიქრებული, დაუბრუნდა თავის ლეგიტიმურ კანონიერ ადგილს და დღეს აი პატრიციემულ დეპუტატები, ქალბატონი თეონა არ მომცემ საშუალებას რომ რაღაცა არასწორად თქვა, როდესაც ხდომებს ჩაატარებენ, მათ სიმბოლურად გადმოსცქერის საპატიო ადგილიდან ლუკა ასათიანი. ძალიან კარგი. ლუკა ასათიანის ძეგლიც გვაქვს მერიასთან ახლოს და ძალიან სასიამოვნოა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქისთვის არის აუცილებელი ნამდვილად. და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ფაქტი გაუკეთებია ჩვენი ქალაქისთვის. გეთანხმებით, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თქვენ სტუდიას პირველად ვარ და წარმატებები მინაგისურვოთ. მოგესალმებით ჩვენს მოსახლეობას. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის. 25 იანვარია, რომელიც ქალაქის ისტორიაში უკვე ჩაწერილია 129 წლის წინ, როგორც ქალაქისთავის პირველად არჩევის დღე და დღეიდან მომდენო წლებში ქალაქის საკრებულომ და მუნიციპალიტეტის მერიამ ასევე აიღო ვალდებულება, რომ 25 იანვარს აუცილებლად აიღნიშნება ხოლმე კონკრეტული პროექტებით, ღონისძიებებით, რომელიც კიდევ ერთხელ ჩვენს მოსახლეობასთან ერთად პატივს მიეგებს და ხაზს გაუსვამს ლუკა ასათიანის დამსახურებას. ლუკა ასათიანი, როგორც გითხარით, პირველი არჩეული ქალაქისთავად გახლდათ და ძალიან დიდია მისი ღვაწლი და დამსახურება. საუკუნის დაახლოებით 129 წლის წინ ლუკა ასათიანმა შეძლო და საფუძველი ჩაუყარა ისეთ მნიშვნელოვან პროექტებს, რომელიც დღეს 21 საუკუნეშიც ასევე აქტუალურია. სწორედ ლუკა ასათიანის მეთაურობით და ხელმძღვანელობით მოხდა ქალაქში დაჭაობებული ადგილების ამოშრობა, რაც ერთი მხრივ ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარებას უწყობდა ხელს, რამაც შემდეგ შესაძლებლობა მისცა, რომ ქალაქ დაგეგმარებით და განაშენიანების მიმართულებით მნიშვნელოვანი ძვრები დაწყებულიყო ქალაქში. ასევე იმ პერიოდისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჭაობის ამოშრობა, ვინაიდან გახსოვთ ალბათ მალარია მძვინვარებდა და ქალაქის მოსახლეობის სიცოცხლის რისკის პრევენცია მოხდა. ამით გარდა ამისა სანიაღვრე ახლებდა მათ შორის არხები და მათ შორის ერთ-ერთი ჟილინის არხი, რომელიც დღესაც მოქმედი არის. სწორედ ლუკა ასათიანის მმართველობის პერიოდში დაიწყო ამაზე მუშაობა. არ შემიძლია არ აღვნიშნო განსაკუთრებული ხაზგასმით მისი წვლილი განათლების ხელმისაწვდომობის უზრუნო ეყოფის მიმართულებით. დღეს, როდესაც 21 საუკუნეში წინ თავარ გამოწვევად ვთვლით განათლების ხელმისაწვდომობას და უამრავი პროექტი, უამრავი ღონისძიება სწორედ აქეთკენ არის მიმართული, რომ ნებისმიერი ბავშვისათვის იყოს ხელმისაწვდომი განათლება, ლუკა ასათიანმა 129 წლის წინ საფუძველი ჩაუყარა და შეძლო ქალაქ ბათუმში მცხოვრების სხვადასხვა ეროვნების ბავშვებისათვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო მათ მშობლიურ ენაზე შექმნილი სახელმძღვანელოები და დამეთანხმებით ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი პირველი მოვლენა იყო ეს. დიახ, ქალაქისთვის. დიახ, ქალაქისათვის იმ პერიოდში ქალაქისათვის პირველადი გახდა შესაძლებელი სხვა ეროვნების, სხვა ენის მატარებელი ბავშვებისათვის ხელმისაწვდომი გამხდარიყო სასწავლო მასალა მათსავე ენაზე. ქალბატონ თეონა, უპირველეს ყოვლისა რაც მაინტერესებს, ალბათ ახალი თაობის ჩართულობა და უკუ კავშირი მათი მხრიდან რამდენი
რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის და საერთოდ რამდენად იყო უკავშირი, ვინაიდან ალბათ განსაკუთრებით ახალი თაობისთვის იქნება საინტერესო, რომლებსაც დღეს საერთოდ სხვა ინტერესები აქვთ, მათ შორის შეიძლება საერთოდ რა თქმა უნდა არიან ადამიანები, რომლებსაც ისტორია აინტერესებს, თუმცა რაღაც კონკრეტული დეტალები და მათ შორის წარმატებები შეიძლება გამორჩეთ. კი, მე დავამატებდი ახალგაზრდებში ლუკა ასათიანის სტიპენდიაც არსებობს, აი ესეც დაფუძნდა და ძალიან სასიამოვნოა ეს ფაქტიც პლუს. ლუკა ასათიანის სტიპენდიის ნაწილით დავიწყებ და მე მინდა ბატონ რამაზ სურმანიძის წიგნი მაქვს თან წამოღებული ლუკა ასათიანთან დაკავშირებით. ამ წიგნის ბოლო თქმიდან პატარა ციტირება წაგეკითხოთ. როდესაც გარდაიცვალა ლუკა ასათიანი, მაშინვე შეიკრიბა სათათბირო და სათათბიროს წევრთა გადაწყვეტილებით გაკეთდა განრიგი იმ ღონისძიებისა, რომელიც აუცილებლად უნდა გატარებულიყო. და ამ გასატარებელ ღონისძიებათა შორის ერთ-ერთი გახლავთ დაწესდეს ლუკა ასათიანის სახელობის თითო სტიპენდია ვაჟთა და ქალთა გიმნაზიებში, აგრეთვე საქალაქო სასწავლებლებში. ანუ ჯერ კიდევ ლუკა ასათიანის გარდაცვალების დღესვე იმდროინდელმა ბათუმის საკრებულომ გადაწყვიტა, რომ განათლებაში შეტანილი მისი წვლილი ასევე ასახული ყოფილიყო და კონკრეტული ადამიანების განათლების ხელმისაწვდომის უზრუნველყოფისკენ ყოფილიყო მიმართული. სწორედ ამ ჩანაწერის გამოძახილი იყო ის, რომ ბათუმის საკრებულოს ხელდასმით, ასევე ბათუმის მერიის გადაწყვეტილებით უკვე რამდენიმე წელია მოქმედებს ლუკა ასათიანის სტიპენდია, რომელიც წარმატებული სტუდენტებისთვის არის განკუთვნილი. ეს სტიპენდია კვლავ გაგრძელდება, ბუნებრივია და შეასრულებს თავის ძალიან დიდ და კეთილშობილურ საქმეს, რადგან ეს ძალიან ბევრ ჩვენ ქალაქის მოქალაქეს ახალგაზრდებს აძლევს შესაძლებლობას, რომ უზრუნველყოფილი იყოს და დამატებითი მხარდაჭერა გაუწიოს მათ განათლების შეტანის საქმეში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, სწორედ ფართო საზოგადოებრივი ჩართულების უზრუნველსაყოფად, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა, რატომ გადავწყვიტეთ ყველამ ერთად, რომ 25 იანვარი აუცილებლად მომდენო წლებში აღნიშნულიყო და ლუკა ასათიანის სახელთან ყოფილიყო გაიგებული, სწორედ გახლდათ ის, რომ განსაკუთრებით მაღალი გვინდა იყოს მოსახლეობის ჩართულობა, ცნობადობის ამაღლება და ასევე მოსახლეობის ჩართულობის ნაწილში ბუნებრივია გულისხმობთ ახალგაზრდების ჩართულობა. ისე კარგად მართავდა ქალაქს, რომ სამი წლის მერე მეორე დაირჩიეს და ეს ფაქტიც მეტად სასიამოვნოა, იმდენად უყვარდა ხალხს და იმდენად იყო ეს მოღვაწე. და სხვათა შორის არა მარტო ბათუმში, არამედ ქუთაისშიც იყო არჩეული პირველად და შემდეგ უკვე გადმოვიდა ჩვენს ქალაქში სიკვდილამდე ჩვენთან. კი, აქ გარდაიცვალა 1901 წელს, ჩვეულებრივად სამსახურში მიდიოდა და ზუსტად იმ დღეს გარდაიცვალა. და აქ საინტერესო სწორედ ის გახლავთ, თქვენ უკვე თანდათან თქვენი შეკითხვით მიმიყვანეთ იქამდე, რაც უნდა მეთქვა. ლუკა ასათიანის ჩამოსვლა ქუთაისიდან ბათუმში ქალაქისთავად პირდაპირ არის დაკავშირებული ილია ჭავჭავაძის სახელთან. მოგეხსენებათ, რომ ბათუმმა ქალაქის სტატუსი მიიღო 1898 წელს. იქვე იქნა არჩეული გამგეობის შემადგენლობა, შემდეგ უკვე დროთა განმავლობაში 1894 წელს უკვე გაიზარდა ქალაქის საბჭოს შემადგენლობა, 36 კაციანი იყო სხვათა შორის. და აი იქ არჩეულმა ქალაქის საბჭომ 1894 წლის გვიან შემოდგომაზე უკვე 1895 წლის იანვარში, 25 იანვარს აირჩია ქალაქისთავად ლუკა ასათიანი. გამომდინარე იქიდან, რომ ბათუმი მაშინ სულ ახალდაბრუნებული იყო დედასამშობლოს, ბუნებრივია ხმოსანთა რაოდენობა ეთნიკური თვალსაზრისით გახდა ჭრელი. არსებობდა იმის რეალური შესაძლებლობა, ნუ ეს დიდი ტრაგედია არ იყო, მაგრამ იმ ფონზე, თუ იმ შუქზე შევხედავთ მოვლენებს, რომ ბათუმი იყო ოდითგანვე ქართული ქალაქი და ის იყო ახალდაბრუნებული დედასამშობლოს, ქართველთათვის ძალიან დიდი ინტერესის საგანს წარმოადგენდა ქართველი ადამიანის გაყვანა ქალაქის თავად. და აქ ვინ თუ არა სხვა, დატრიალდა ილია ჭავჭავაძე, ჩამოიყვანა ქუთაისიდან. იმიტომ რომ ესეთი კანდიდატი იმ დროისათვის ის იყო საუკეთესო კანდიდატი და სრულიად კანონიერად, სხვათაშორის კანონის ფარგლებში, დემოკრატიული წესით ლეგიტიმურად იქნა არჩეული ლუკა ასათიანი ქალაქის თავად. კი, და დაამტკიცა თავისი სიყვარული საკუთრებით. კი ბატონო, და ქალაქის ერთ-ერთ ქუჩას, სხვათაშორის იქ დღეს სადაც მერი არის განთავსებული, ლუკა ასათიანის სახელი ეწოდება. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. უკაცრავად სანამ დაგემშვიდობებთ, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ პორტრეტი, რომელიც შესრულებული, რომელიც განთავსებული არის, ლამის დაგვავიწყდა. ბატონი ელგუჯა ხაზარაძის მიერ შესრულებული
გადმიერ გუჯა ხაზარაძეს წარდგენა არ ჭირდება პრინციპში. ჩვენი მსმენელისათვის თანამედროვეების ერთ-ერთი საუკეთესო მხატვარი არის, ჩვენი თანაქალაქელია, ბათუმელ გუჯამ შეასრულა აღნიშნული ნახატი, შემორჩენილი არის დღის მდგომარეობით მხოლოდ ერთი საკმაოდ ცუდი ხარისხის ფოტო და ასევე ერთი პორტრეტი, რომელიც ხარტონ ახვლედიანის სახელობის სამუზეუმო ექსპონატად ითვლება და სწორედ აი ამ ორ დოკუმენტთან მიმართება შეიძლება ესე ითქვას. ამათგან გამომდინარე, ბათუმ ელგუჯამ შეასრულა არაჩვეულებრივი ნამუშევარი. მინდა კიდე ერთხელ საკრებულო სახელით მადლობა გადავუხადო მას, რადგან სავსებით უსასყიდლოდ გადმოგვცა ეს ნამუშევარი ბათუმ ელგუჯამ. დიდი მადლობა ამ ინფორმაციისთვის.